ბიუჯეტის პირველი კვარტლის შესრულების თემას უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად განვაცხოთ. ასევე შევაფასებთ იმ ტენდენციებს, რაზეც გადაცემის დასაწყისში ვისაუბრეთ. დღეს სტუმრად ყავს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ბატონი ნოდა რებანოიძე და საპარლამენტო უმცირესობის წევრი ბატონი ზურაბ მელიქიშვილი. დიდი მადლობა ბატონებო, რომ ხართ ჩვენი სტუმრები. ბატონო ნოდა, რას გვეუბნება ბიუჯეტის შესრულება? როგორ ინტერპრეტაციას უკეთებთ თქვენ ამ მაჩვენებლებს? Ასე იგი, ის რომ ახლა თქვენი ანალიზიც იყო უკვე პოლისმინა მაყურებელმა, კარგია, რომ პირველი კვარტალი, თქვა, ასეთ შედეგები დასრულდა. ფაქტობრივად ჩვენ ყველა მიმართულებით არის შესრულება და რასავარია საგადასახადო ნაწილი, თუნდაც ეკონომიკიდან შემოდის თან ხალხის შესრულების მაღალი მაჩვენებელია და ასევე ის, რომ გადასახდელების ნაწილში, ასე თქვა, ძალიან მცირე სამორჩენაა, სულ დაახლოებით 76 მილიონი დააგდა კვარტალს და ყველა შემთხვევაში 2014 წელთან შედარებით საკმაოდ, ასე თქვა, სერიოზული ზრდა არის. ანუ ფაქტი ერთი რომ ის, რაც ამ თქვა მძიმე პერიოდში, რა პერიოდშიც თქვა, ეხლა არის თქვა ეკონომიკის ხრივ საერთოდ რეგიონი ამ პერიოდში ძალიან, ესე იგი, დადებითი მომენტია, როდესაც საგადასახადო და ზოგადად შემოსავლებისა და თქო კვარტალი აქვე სრულდება. უნდა თქვათ ისიც, რომ ძალიან მაღალია ინფრასტრუქტურულ პროექტებში ათვისებაც, საკმაოდ მაღალი, ასეთი მაღალი არ ყოფილა, რაც ასევე საკმაოდ დამაიმედებელი სიმპტომია. სწორედ ამიტომ, ეს მარტო არ არის ის, რომ თქვა სავალუტო ფონდმა თავის ვიზიტი მაისის ბოლოსთვის გადადო, სწორედ ასეთმა დადებითმა პარამეტრებმა გამოიწვიეს, რომ თქვა მოლოდინები არის გარკვეული სიტუაციის მნიშვნელობის. დიდი მადლობა. ბატონო ზურაბ, ჩვენმა ჟურნალისტმა თავის ჩართვაში აღნიშნა ისიც, რომ შესაძლოა ბიუჯეტის შესრულებაში დიდი წვლილი შექონდეს იგივე ლარის გაუფასურებას და ასევე იმას, რომ უფრო პესიმისტურად არის დაგეგმილი ზოგადად ბიუჯეტი, შესაბამისად შემოსავლები უფრო, ასე ვთქვათ, მაღალ შესრულებას აჩვენებს. არის ეს რეალურად არგუმენტები და მიზეზი? კი ბატონო, დავიწყოთ იქიდან, რომ ეხლა ბიუჯეტი რეალურად არის დაგეგმილი ოპტიმისტურად თუ პესიმისტურად, რა ფაქტი არის, რომ არის პრობლემა და ამ პრობლემას ნებისმიერი ჩვენი მოქალაქე თქვენ, მეც ბატონი ნოდარიც თავის თავზე, ასე ვთქვათ, ვწდით იმ სირთულებს, რაც ლარის გაუფასურებამ განსაკუთრებით მოგვიტანა. ერთია, როდესაც დასაბეგრი ბაზის გაზდის შემთხვევაში შემოსავლები იზრდება, ბუნებრივია, ამით უნდა მთავრობას თავი დაიწყნაროს, მეურჩევ, რომ ეს არ გააკეთოს, როდესაც სავალუტო ფონდის მისიაზე არის საუბარი და ასე შემდეგ. პირდაპირ არის საუბარი, რომ სარისკო არის თუნდაც 2%-იანი ზრდა. ხელისუფლებას ნამდვილად მოუწევს სამწუხაროდ ბიუჯეტის კორექტირება, ასე ვთქვათ, შემცირების კუთხით. გამომდინარე იქიდან, რომ გადაბრალება მხოლოდ, ასე ვთქვათ, გარეშე ფაქტორებზე, ლარის კურსთან დაკავშირებულ საკითხებს და ასე შემდეგ, დიდხანს, ასე ვთქვათ, ვერ გაგრძელდება. გამომდინარე იქიდან, როდესაც მეზობელ ქვეყნებში უკვე აღნიშნული გარეშე ფაქტორების ეფექტი მცირდება, იქ ეროვნული ვალუტები მყარდება, მაგრამ საქართველოში ლარი კიდევ უფრო უფასურდება. ბუნებრივი, აქ პირდაპირ საქმე გვაქვს ხელისუფლების არაკომპეტენტურობასთან, ხელისუფლების უნიათობასთან. ამიტომ არის ეს, არ არის ახირება ჩვენი მხრიდან, რომ სიტყვაზე ეს თავრობა უნდა გადადგეს. დიახ, ეს თავრობა უნდა გადადგეს, თავრობის ეს შემადგენლობა უნდა გადადგეს. აგერ არის უმრავლესობა, მოიყვანონ, შეარჩიონ, ახალი თავრობა დაამტკიცონ, ოღონდ ის ხალხი, ვინც ყოველი შემთხვევისთვის სტატისტიკით მანიპულირებას არ გააკეთებს. როდესაც საუბარი არის, რომ დავასრულებ, თუ შეიძლება, როდესაც არის საუბარი, რომ რატო გაუფასურდა ლარი? იმიტომ გაუფასურდა ლარი, რომ შემცირდა ინვესტიცია, შემცირდა ექსპორტი. როდესაც გასულ წელს 1,300,000,000-ის, ასე ვთქვათ, ნუსხა გამოაქვეყნეს, რომ თითქოს 1,300,000,000 დოლარის ინვესტიცია შემოვიდა, ეს არის ბლეფი. გამომდინარე იქიდან, რომ ამას არ მოაყოლეს თავიდან სია, შემდეგ ეს სია გამოაქვეყნეს, ოღონდ არ მიუთითეს. ჩვენ ყავდნენ არ ინვესტორები, რომ კი ბატონო, მე გეტყვით, ესე შეიძლება, ბიპი შეიძლება, ბიპი მოიყვანოთ, ვინც გეტყვით წლების განმავლობაში რა ინვესტიცია სახორცილავდა და განსაკუთრებით დაუშვათ 2014-ში განახორციელა, მაგრამ აქ შეგნებულად მალავენ თითოეული კომპანიის მხრიდან თითოეული ინვესტიციის ოდენობას. გამომდინარე იქიდან, რომ ჯამში ფურცელზე მათ აწყობს 1,300,000,000. წინააღმდეგ შემთხვევაში რატო გაუფასურდებოდა ლარი? დგება თუ არა ამ საჭიროება და როდის? ესეც არის 2,000,000. მე ვიყავ ინიციატორი, ჩვენ ამ ფორმატში შეხვედროდით თქვენს და მეთანხმეთ.
მე ნამდვილად არ ვაპირებ ახლა თქვა ასეთი ფორმატის როდესაც თქვა დებატებში ახლა ზურამ ვიგებს ნამდვილად რომ მე მოვიგებ თავარია თქვენ სიტუაცია მოიგოს ნამდვილად ჯერ პარამეტრებზე უნდა ვილაპარაკოთ მომავალზე უნდა ვილაპარაკოთ საერთო ინტერესია და მე ამ განწყობით ვარ ისრომ ახლა თავის დასვენებას ასაგურელია არავინ არაპირებს თავის დასვენებას თავის დასვენებას რა თქმა უნდა არავინ არაპირებს ის ახლა გარე ფაქტორი მნიშვნელოვანია ზურა დღეს ახლა მაგალითად ლარი მნიშვნელოვნად ბოლო დღეებს თუმცა ლარს თვითონ ძიმე დღე დაუდგა ძალიან მნიშვნელოვნად გამყარდა თურქული ლირასთან მნიშვნელოვნად და აგერ მაქვს მე ახლა მონაცემები ანუ სავალუტო აგერ მაქვს ეს ფონდის მონაცემები თუ რა მდგომარეობაა და ეს პროგნოზები როგორია და ამ თუ ნახავთ მარტო ჩვენ რეგიონში ევროპის საბჭოთა სივრცეში ხო არა ბატონო ხოლო თუ ხოლო თუ ადამიანს ბოდიში ბატონო და არასწორად მივდივართ იმიტომ რომ ხა თუ პარამეტრებს ვსაუბრობ ვისაუბრ პარამეტრებს თუ ეხა ლირაზე გინდა ვისაუბროთ ეხა კრედიტი რომელიც აქვს აღებული ადამიანს ლარში აქვს შემოსავალი და დოლარში და ასეუნები თქო რომ თუ ერთი პუნქტი არაფერს არ უუბნები არაფერს არ უუბნები ზო ძალიან თქო რა ქვია დამცადო უნდა ვთქვა თუ გარე ფაქტორები იყო მნიშვნელოვანია გასაგრელია ჩვენ თავს ვერ დავიბრმავებთ და ვერ ვიტყვით რა თქმა უნდა ყველაფერი კომბინაციურად ალბათ თქვა გარკვეული შეცდომები აქაც იყო დაშვებული მე ფიქრობ რომ თუმცა ბატონო და უბრალოდ ჩაგეჭრებით დიდი ბუნიში ბატონი რომან გოცირიძე საუბრობდა იმასთან დაკავშირებით რომ საგარეო ფაქტორებზე რადგან საუბრობთ თუ კი ამას შევხედავთ ნახავთ რომ იგივე რუსეთშიც ბოლო ერთი თვის განმავლობაში გამყარდა 20%-ით მთავრობა ყოველთვის საუბრობს იმასთან დაკავშირებით რომ რუსეთი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საგარეო ფაქტორია მაშინ ატომი ხდება მაშინ ელემენტარულად თქვა მე უფრო ეტად მყარი არგუმენტი მოვიყვანე როდესაც ლირაზე დავიცხადე. დღეს მე არ მომსულვარ იმის ალაბარაკოთ რომ მხოლოდ გარე ფაქტორებზე ვისაუბრო. ზოგადად იმის თქვა რომ გარე ფაქტორი უნიშნელოვანი არ არის, ალბათ არ შეიძლება თავს მოვიტყვე დამოსა დაკავშირებით. არის რა უნიშნელოვანი და შეიძლება დავცვლიოთ იმ რეზერვებს, არ რეზერვებს არის სხვა მიმართულებით. ახლა ჩვენ რომ ეს ფაქტორი არ ყოფილიყო ბუნებრივი ალბათ ბევრი მიმართულებით თქვა ასეთი თქვა აქტიური პოლიტიკის წარმოება თქვა ჩვენ არ დაგვჭირდებოდა. თუმცა დღევანდელ ტენდენციას რა განაპირობებს? დღევანდელ ტენდენციას განაპირობებს, ანუ ყველაფერი ერთად, ანუ ეს გარე ფაქტორიც და აგრეთვე ის გამოწვევები, რაც მოიტანა ამ ფაქტორებმა ყველაფერი მეტუ და რაზეც ჭირდება ძალიან სერიოზული მუშაობა. ეხლა ის რომ აი მაგალითად ახლა ზოგადად თქვა გასული კურსის სხვაობა, რომ თქვა არ გადაიზარდა თქვა დიდ ინფლაციაში ეს ახლა ნორმალური მოვლენაა. ყველაფერს ანალიზებს ჭირდება ამასთან დაკავშირებით. რაც ახლა ზურაბ არის ეს ბანკის ფუნქცია. ბუნებრივია დაახლოებით 900 მილიონი ადამიანის ამ ზუგე ვალის მომსახურება გახდა პრობლემა და ალბათ მოცულობი საკმაოდ დიდია თქვა და უცხო ვალუტაში აღებული. ეხლა დღეს თქვა ზვინვენ რომ ეს არაფერ პრობლემა არა, მე რა რა თქმა უნდა ეს არის პრობლემა და ჩვენ რა შეიძლება ჩქარა უნდა გადავდგათ ის ნაბიჯები და მთავრობა აღიარებს ამას კრიზისი. ამას არ აღიარებს კრიზისი. ზურა მოსე კრიზისი აქვს თავისი განმარტება. კრიზისი ჩვენ ახლა ამ სიტყვას აკუთვნებს რა თქმა უნდა კრიზისი აქვს თავისი განმარტება. კრიზისი თავის პარამეტრებში ანუ ჩვენ თუ ლაბარაკობთ სულ და ეკონომიკური კატეგორიებით, თუმცა მთავრობა ამბობს რომ კრიზისი ეს არ არის კრიზისი, რაც თქვა ეკონომიკური კატეგორიებით, ეკონომიკური თქვა თარი გამოწეული. თორე ახლა ეს პრობლემა ახლა რა თუ ამაზე პრობლემა. ისო ინტენსიურად მიდის ბევრი ძალიან ბევრი რა ქვია თქვა მიმართულები დაგემუშავება ეს იქნება ინვესტიცია ეს იქნება ეს თუ არ გადავფარეთ ჩვენ და აქედან არ ქონდა წარმოდები ბუნებრივი ამ პოზიციაზე ზოგი არაფერი არ შეეჭება მესმის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ამბობს იმას რომ რეალურად ლარის გაუფასურება არ არის მხოლოდ მათი პრობლემა ვისაც ესე ვთქვა კრედიტი აქვს დოლარში ბანოზურაბ თქვენ ამბობთ რომ წელს თითოეული მოქალაქე 1456 დოლარით უფრო ღარიბი იქნება ვიდრე იყო შარშან და არგუმენტად მოყავთ ფიჩის და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ 5-დან 2%-ამდე ეკონომიკური ზრდის შემცირება. ბუნებრივი არის რომ ეს არის საშუალო მაჩვენებელი ვისზე იმოქმედებს ყველაზე მეტად ეს გაღარიბება, რაზეც ყველაზე მოქმედებს აბსოლუტურად ყველაზე ღარიბზეც მოქმედებს და საშუალო შემოსავლის მქონე ასე ვთქვათ ჩვენს მოქალაქეზეც ყველაზე მოქმედებს. როდესაც ფიჩი აგერ თქვენ ახსენეთ, ბიბი პოზიტიურიდან გადაგვიყვანა სტაბილურ ასე ვთქვათ შეფასებამდე, აქ მთელი რიგი ჩამონათვალი არის თუ რისთვის განახორციელა და რის საფუძველზე განახორციელა. იცით, დღევანდელ თავრობას მუდმივად
მუდმივად აქვს არგუმენტი, რომ იქ ოპონენტები ეწინააღმდეგე და ფიჩი რაღა ოპონენტი არის, ხო? პირდაპირ გეუბნები. ბატონო, დავასრულებ. პირველი, როდესაც სავალუტო რეზერვთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, საგანგაშო ინფორმაცია, ასე ვთქვათ, საგანგაშო შეაფასა ფიჩმა და საუბარი არის, რომ ორთვე ნახევარზე იმპორტის ოდენობას სამთვის იმპორტის ოდენობა უნდა იყოს სავალუტო რეზერვი მინიმუმ, ეს არის ასე ვთქვათ დადგენილი, როდესაც შეფასება ხდება და უკვე საუბარი არის იმაზე, რომ ორთვე ნახევრის იმპორტის ზღვარსქვემოთ შეიძლება ჩამოვიდეს. ექსპორტის შემცირება 20%-ით, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის გაზრდა 9-დან 14%-ამდე, ექსპორტზე როდესაც საუბრობ პირდაპირ არაერთხელ იყო ჩვენგან ნათქვამი, არ შეიძლება და მხოლოდ რუსეთის ბაზარზე ჩამოყიდება და შემდეგ 30%-ით შემცირდა იანვარში ექსპორტი. ისეთი მიმართულებით მე უბრალოდ დავასრულებ, მაშინ თუ შეიძლება თქვენ კითხვას უპასუხე. მთავარი მიზეზი არის რა, როდესაც ჩვენ საუბრობთ, ხო, საფუძველი უნდა კონდეს, ახლა უნია თუ არის ხელისუფლება თუ შნო აქვს მას, რომ რაღაცა გააკეთოს, ფაქტი არის სახეზე. როდესაც შემოიღეს ორ წელ ნახევრის განმავლობაში ისეთი რეგულაციები, რომელმაც ბიზნესმენი დააფრთხო პირდაპირ, მიწის შესახებ კანონზე რომ არაფერი არ ავთქვა, იქ ვიზების თან დაკავშირებული საკითხები უცხოელებზე, ამას ინა ჩვენ ვიხილავთ მიგრაციის შესახებ კანონს, რომელზეც მთელი ამბავი ატყდა, ყველა ბიზნეს ასოციაციები, უცხოელი ინვესტორები და ამავდროულად, რომ სადაც ფაქტიურად ხელოვნურ ბარიერებს უქმნიან სპეციალისტი ჩამოყვანაზე ამა თუ იმ ინვესტორს, შემდეგ ეს ყველაფერი უარყვეს. მნიშვნელოვანი კი არა, ბატონო, და მე გიწონ გეთანხმებით, უარყვეს ეს ყველაფერი და ჩვეულებრივად ისევ ისე მიიღეს, როგორც დაუშვათ, რომ არავის არ შეშინებოდა, მაგრამ სიგნალი უკვე გაუშვეს იმ ინვესტორებისთვის, რომ ეს არის ქვეყანა, სადაც ერთ დღე შეიძლება რომელიღაცა მინისტრი, რომელიღაცა დეპარტამენტის თავმჯდომარეს, ასე ვთქვათ, მოაფიქრდეს რაღაც, უმრავლესობა დაეთანხმება, გავა ის და ეს ადამიანი უკვე არის ინვესტორებს. ეს შეიძლება დასაგროვებელი ახლა ზურა. ალბათ ადამიანი სამართლიანი უნდა იყოს, ხოლმე თქვენ გასაგებია, როცა ფიცის და თქვა მანამანაც არის ზურა. აბი რა ხარეს? ეს მოდი არა. ეს მოდი მათო საქართველოს ნულებარაგებთ. მე საქართველოს მოქალაქე ვარ და საქართველოს მიმას ვიხილავ. რეგიონზე ვისაუბრებ. მოდი ბასა, ბატონო და მაშინ რეგიონალურში განვიხილოთ ახლა თუ ზურა, ზურა. მე ვეღარ გავიგე, თუ გინდა საქართველოსზე ვისაუბროთ, თუ რეგიონებზე ვისაუბროთ. მე ყველაფრისთვის ვარ მომზადებული. ეს სავალუტო ფონდის პროგნოზებზე გეუბნებოდი წეღა. ისო წელს ახლა მინუსში გადადის, აქვე აზერბაიჯანის არ უკრია რესურსათაც ოპტი. აგენ 0.6 აქვს, აქვე აზერბაიჯანს. მინუს 2.3 არა იმისა ბელარუსის და ასე შემდეგ, 1.7 აქვს. თქვა კირგიზეთის და მომალდოვაზე მინუს 1 და ასე შემდეგ. ეს კიდევ მომბა ტენდენციაზე. ჩვენ ტენდენცია უნდა მაგას. რეგიონშატომბედრებით და ასეთი რაღაცა. ძალიან ხშირად იყოს თუნდაც რეგიონის რეგიონის მასშტაბით იყოს. გამყარდა აზერბაიჯანში. აი რა ხორვატიაში 0.5-ია. გამყარდა აზერბაიჯანში, ლირა აგერს სომხეთში რეგიონში გამყარდა. რა გამყარდა რა? ეროვნული ვალუტა ჩვენს მეზობლებში ყველგან მყარდება, ის გარეშე ფაქტორები რაც იყო მცირდება და საქართველოსი პირიქით უარესდება. მე არ ვიცი ხელისუფლებისთვის, ბატონო და ეხლა ყოველგვარი გაჭარბების გარეშე გეუნები. როდის იწყება კრიზისი მოდარხადურისთვის? საიდან იწყება? რამდენით უნდა გაუფასურდეს ლარი? რამდენით უნდა გაიზარდოს პროდუქტიფაცი, რომ თქვა კრიზისი არის ეკონომიკური რეალობა? გეგმა წარმოგიდგინეთ. ვისი დაიწყება კრიზისი? გეგმა წარმოგიდგინეთ. ერთი სავალუტო ფონდი როდესაც გამოიყენება რეგულაციები გაუქმეთო. ერთ-ერთი პუნქტი გვიწერია რეგულაციების გაუქმება. მეუბნება რომ ჩვენს გვაქვს სერიოზული საერთაშორისო სარეიტინგო ორგანიზაციები. გეუბნებია. შეამცირებ გადასახადები, ექსპერტები გეუბნებია გადასახადები შეამცირებ. მე არ მინდოდა ამ რეჟიმში. სტაგნაციასა და გადასახადები თქვენ წინადადებები. მესამე თვეა შემოსულია, რატო არ მოდიხართ? რატო არ ვჯელობთ ამაზე? ხო ისე უხალხოვანობა ჩავარდები და სტაგნაციის ღონისძიებასთან დაკავშირებით თქვენგან შემოსულია ორთვე ნახევარია უკვე კომიტეტზე. შემოვიდან და არ მოდიხარ, შემოვიდან და არ მოდიხარ. თქვენი იმით გადაიდო კიდევ. არ გავიგე ციაგოს უცხოეთში. შემოვიდანო თორე ერთბაშად ხარი არ დაუჭირო და არ მიიღოთ რა როგორც ძალიან ბევრ ამას უჭერთ. ფაისა. რას უჭერთ? მიწის კანონს ხარს უჭერთ. პოსტის ის რომ ფოსტა დაზარალდეს რაღაც ხარს უჭერთ. ის რომ ის რომ ვიზები გაუსაქმდეს, გაურთულდეს ინვესტორებს აიღონ ამას ხარს უჭერთ. ბატონო და ხა. ამიტომ გეუბნებით ახლა მე პრობლემა და პრეტენზია მაქვს ხელისუფლებასთან. ხელისუფლებას რომელიც გეგმა არ აქვს წარმოდგენილი საერთოდ, რომელიც არათუ გეგმა არ აქვს, კრიზისად არ აღიარებს ამას. ბატონო, თუ არ გინდა ზურა, ვერც გაიგებ გეგმა არ თუ არა. ვერც გაიგებ არ თუ არა გეგმა, ერთუც ახლა მაცალით ასე არ გამოვა. აი მაინც ისო გეგმა, მომიცმეთ, გეგმა მაგალითად თქვენ არ მომზადეთ, როდესაც ქონდა ჩვენ არ დავდივარ მე ამ თბილისის შენობაში, არ დავდივარ ერთი მარტივი მიზეზი და ეს არ არის ადგილი, სადაც ჩვენ არაკონსტიტუციური არის და ქუთაისში ჩვენ არ ატარებთ. მალულად მოყვეთ მინისტრები, ჩაატარეთ ქუთაისში საკომიტეტო მოსვენ და მოიყვანეთ მინისტრები. ზურა მოვიტანო მე სტატისტიკა, თქვენ ძალიან კვალიფიციური ადამიანი, კომიტეტის წევრი რა იყავით?
რამდენ კომიტეტისტობაზე არ ყოფილიყავთ ქუთაისში. Კარგით ახლა რა? რას ნიშნავს არ ყოფილიყავთ? არა, არ ყოფილიყავთ, არ მოდიხარ და არ უჯდოთ ამ დროს. კიდევ გითხრათ, მაგალითად, რომელი საკითხი ყოფილა? ბატონო და მნიშვნელოვანი, რომელიც ძალიან ბევრი პროტესტები ან არ დამიყენებია, ძალიან ბევრი ისეთი. ძალიან ბევრი, კიდევ ამბობ. აი ეს არის, ბატონო და სუდირო, აი ეს ეფარები სტავრობას. არ ვაპირებ. რაც არის სუდი, თქვით, რომ ეს არის სუდი, კრიზისი არის კრიზისი. ჩვენ არ ვაპირებ. ამის თქმა არ გიდა, ბატონო. აი დავმალოთ, არ ვაპირებ. მე მაგრამ თამარ მოქალაქემას არ უნდა იხმაროს ჩენური ანდაზა, რომ დრაკონის ყული თვითონ გახდა დრაკონიო. ნამდვილად არ ვაპირებ. თქვენსავი დაგვიდ ყვილები ველაპარაკოთ. დიდი მადლობა. პრობლემა და პრობლემა ვიცი. თქვენ ლარს მიხედეთ და დრაკონს და პრობლემაზე. თქვენ შევთანხმდით. ლარსაც უნდა მიხედეთ. თქვენ დრაკონზე, დრაკონზე უარესი, არა, უკაცრავად და დრაკონზე უარესი, როდესაც გამოდის თელი, თელი ორგანიზაცია, თემისი. თელი ორგანიზაცია. გასაგრელი ვერ იგებს. შემოთავაზა ზურა მასეთი. როგორ ხდება ფულის რადგან ეს საკითხი შეიძლება შეთანხმდით იმაზე, რომ ბიუჯეტი უნდა დაკორექტირდეს. როდიდან უნდა მოხდეს ეს, იმიტომ რომ რეალურად მეორე კვარტალსაც უნდა დაველოდოთ, ბატონო და თქვენ არ მინდა უნებრივია კიდევ მე შემთხვევით არ მითქვია რატო შეაგვიანა ჩამოსვლა სავალუტო ფონდმა. ჩვენ დამატებით რეკომენდაციები უნდა მივიღოთ. სწორედ იმის გამო რომ დადებითი ტენდენციები რაც გამოჩნდა თებერვალში თითქმის 5%-იანიც დაიყო ეკონომიკის. სწორედ ამის გამო რომ გარკვეულმა ჩვენ უნდა მოგვცეს ამ წუთში ეს არ არის საშური საქმე უახლოეს ხაზი აგვიგებია. ბუნებრივია ხა თუ პარამეტრმა 5-დან ჩამოვიდა საპროზო მეორე კვარტალის გამოიწვევს გარკვეულებს მაგრამ როგორ დააკორექტირდება ამიტომ გვჭირდება ამაზე მონაცემები უნდა დავასრულოთ მადლობთ ჩვენი შეხვედრები დიდი მადლობა რომ დრო დაგვეთქვით ბიზნეს კონტაქტის შეკითხვებს პასუხობდნენ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ბატონი ნოდარ ებანოიძე და უმცირესობის წევრი ბატონი ზურაბ მელიქიშვილი